მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ მიყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. Რა გიშლით ხელს რომ იყოთ ბედნიერები? Რატომ ფერ ხდება ბედნიერების შემოსვლა თქვენს ცხოვრებაში? Რატომ? Რა აფერხებს ამას? Რა აფერხებს ბედნიერების შემოსვლას? Წარმატების, ბედნიერების, ნახოთ სიმშვიდის. Ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც გაჟღერდება ინფორმაცია. Ჯერ პირველ რიგში მაინტერესებს მე აი მსმენელების განწყობა და როგორი ენერგეტიკა მოდის, როგორ ხედავს ტარო აი ამ ენერგიებს. Ნახოთ აბა, რომ ამის მიხედვით განვიწყო მეც, ვის არ მაქვს საუბარი, ხომ უნდა ვიცოდე. Როგორი კატეგორიის ადამიანებთან მაქვს საუბარი? Აბა ვნახოთ, როგორი აუდიტორია მისმენს. Შევხედოთ, როგორი ენერგია ტრიალებს აუდიტორიაში. გაჩვენოთ კიდათ. ხომ არ გეცნობათ შემთხვევით თქვენი თავი? მამაკაცებს განსაკუთრებით. განსაკუთრებით მამაკაცები არიან რაღაცნაირად დათრგუნულები, სევდიანები და ეფიქრებათ რაზე? Აბა ზურგს უკან გაიხედეთ, რას ხედავთ? სილუეტი ქალის. მამაკაცი, რომელიც ფიქრობს ქალზე. აი ეს ქალბატონი ართმევს დიდ ენერგიას აი ამას, ამ მამაკაცს. ეს იმ შემთხვევაში, თუ მამაკაცების ვარიანტს განვიხილავთ. თუ ქალბატონის ვარიანტს განვიხილავთ, მაშინ თქვენ ხართ ეს ქალბატონი და მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. სევდაშია ეს მამაკაცი ეხლა ამ ეტაპზე. ესე იგი, ეს არკანი რასთან დაკავშირებით ამოვიღე? როგორი განწყობის არის აუდიტორია, რომელიც აი ახლა მისმენს მე? აი ძირითადად აი ასეთი განწყობის. მამაკაცები ასე, ქალბატონები ასე. კარგით, მოდით ნახოთ აბა. ქალბატონებთან დაკავშირებით. ქალბატონები ჩანან ცხვირაწეულები და ზევიდან უყურებენ მამაკაცს. რაღაცნაირად ისეთი განწყობა ჩანს ქალების მხრიდან, რომ სადამსჯელო ზომების გატარება სურთ მამაკაცების მიმართ. თავიანთი ჩაფიქრებული მამაკაცის მიმართ სადამსჯელო ზომების გატარება სურთ და ფიქრობენ: ერთი გადმოდგას ნაბიჯი და მერე მე ვიცი. აბა ვნახოთ, გადმოდგას ნაბიჯი, ნაბიჯს აბა ვნახოთ როგორ ხედავს. ჩაფიქრებული მამაკაცის მხრიდან ნაბიჯის გადმოდგმა. ქალბატონებისთვის პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. ქალბატონებისთვის პირველი ვარიანტი. გადმოდგავს ნაბიჯს. ეს ადამიანი ზოგური განაწყენებული ჩანს, ღვთისმფარველობა ჩანს. ღმერთი იცავს მას რაღაცისგან. ღვთისმფარველობა ჩანს მასთან. თქვენ წარმოიდგინეთ, რაღაცა დაცვითი მექანიზმი აქვს. ჩემოკარგებო, ნახეთ როგორ ჩანს ეს ადამიანი, ჩანს დაჩაგრული. რაღაცნაირად დაჩაგრული ჩანს თქვენთან მიმართებაში, აი ოცნებაში ყავხართ, აი სულ რომ ტრიალებთ, აი მის თვალწინ, მის გონებაში, მის გულში, სულ ეფიქრება თქვენზე. სხვა ქალი მისთვის არ არსებობს დღეს. ეს არის პირველი ვარიანტი და იშლება ქალბატონებისთვის. მოკლედ, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება არის აი დათრგუნული, ფიქრიანი, დეპრესიაში, რა ეშველება ამ ურთიერთობას, როგორ ეშველება ამ ურთიერთობას და მარტო მაგაზე ფიქრობს. სხვა ქალი არ არსებობს მისთვის. და რაც შეეხება ეხლა თქვენთან ურთიერთობას, მოდი ნახოთ მისი განწყობა თქვენს მიმართ. მისი განწყობა თქვენს მიმართ. იცით, აი ესეთი რაღაც პატარა ზღაპარივით არის, რომ დედალი გარბის და მამალი მისდევს უკან. და ამ დროს დედალი ფიქრობს, რომ ვაიმე, ძალიან სწრაფად არ გავიქცე, ვაი თუ ვერ დამეწიოსო. ხო ხვდებით? თქვენ ზედმეტი არ მოგივიდეთ, ჩემო კარგო ქალბატონებო, ზედმეტი არ მოგივიდეთ აი ამ ადამიანზე ექსპერიმენტების ჩატარება. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება თქვენ დაკარგოთ ის საერთოდ. რატომ იცით? იმიტომ რომ ქალები არიან სხვებიც.
და ძალიან დიდი წარმოდგენა ნუ გაქვთ საკუთარ თავზე. Შეიძლება აი ამ მოლოდინში და ამ ლოდინში ხო ეს ადამიანი რო გელოდებათ თქვენ რო აი როდის გადმოდგავს ნაბიჯს როდის დამირეკავს როდის შემომეხმიანება შეიძლება ამასობაში გამოშთეს ვიღაცა თქვენი კონკურენტი. Nu იქნებით ასე დარწმუნებული თქვენს თავში რომ თქვენზე უკეთესი არავინ არ გამოშდება მის ცხოვრებაში. Ძირფასო. Შეიძლება გამოშთეს თქვენი კონკურენტი მის ცხოვრებაში და გადაიხაროს მისკენ, რატომაც არა. Ეს არის სწორედ, ეს არის ცხოვრება. Და რა თქმა უნდა, ეს იცით როგორი სიტუაციაა, როცა სიყვარული არ არის ისეთი ძლიერი, არის სიყვარული იფე და ადვილად შეიძლება გადაერთოს სხვაზე. Მოდით ნახოთ, შევეკითხოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Აქ ჩანს რაღაცა ცოტა კითხვის ნიშნები და ცოტა არ იყოს დასუსტებულია ეს გრძნობები. Და ამიტომ ვამბობ მე, ამიტომ გეუბნებით რჩევის სახით, რომ ძალიან ზედმეტი არ მოგივიდეთ. Ამ პიროვნების გამოცდა. Იმიტომ რომ ეს პიროვნება რაღაცა დროის გავლის მერე ჩანს გაძლიერებული. Რაღაც თითქოს გადალახავს ამ სიტუაციას. მტკივნეულად, მაგრამ მაინც გადალახავს. Ძალიან დიდ დარჩია, მინდა გითხრათ, რომ ძალიან განიცდის ამ სიტუაციას. განიცდის ამ სიტუაციას, მაგრამ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე ჩანს გაძლიერებული. Ანუ რას ნიშნავს? გადალახავს. Თქვენ თუ გსურთ მისი დაბრუნება, მოეშვით აი ამ რაღაცა ექსპერიმენტებს და იმის მოლოდინში, რომ აი ის გადმოდგას ნაბიჯს და მოდი მე შევეხმიანები, მოდი დაე იმან გადმოდგას ნაბიჯი და იმან მომწეროს, იმან დამირეკოს, აი ამ მოლოდინში შეიძლება საერთოდ დაკარგოთ ეს პიროვნება. Მოდით ნახოთ, რამდენად თქვენი იყო საერთოდ, რამდენად თქვენი ბედი იყო ეს პიროვნება. Პირველი ვარიანტი, რომელიც იშლება ქალბატონებისთვის. Ნახეთ, დიდი სურვილი ჩანდა მისი მართლა დიდი ლტოლვა იყო მისგან და დიდი მუხტი იყო თქვენს მიმართ. დიდი სურვილი, დიდი ლტოლვა და თქვენ წარმოიდგინეთ, რაღაც ქონდა გეგმაში, კიდე თქვენთან ერთად გეგმაში რაღაც ერთად უნდა გაგეკეთებინათ. Ერთად შეიძლება ოჯახის შექმნაც, არც ეს არ არის გამორიცხული. Ერთად ოჯახის შექმნა, ერთად ბიზნესის აწყობა. Რაღაც ქონდა ამ პიროვნებას გეგმაში. Მაგრამ რა მოხდა? Აბა ნახოთ, შევეკითხოთ ერთი, რა მოხდა? Რამ გააფუჭა ეს ურთიერთობა? Რამ გააფუჭა? Მოხდა თუ არა თქვენ შორის რაღაცა ისეთი კონფლიქტი? კონფლიქტი. კი ბატონო, აქ ჩანს კონფლიქტი. Და სხვათა შორის ისიც არანაკლები პატივმოყვარეა თქვენზე, ნაკლები არ არის ისიც, იცით? რაღაცა ეწყინა და გადგა. Ну, მაგრამ ეს იყო პაუზა თქვენს ურთიერთობაში. Პაუზა, დისტანცია. ცოტა არ იყოს გაგრძელდა ეს დისტანცია. თქვენც არ შეეხმიანეთ და აღმოჩნდა ისე, რომ დიდი საშიშროება, რომ ეს პიროვნება გადგეს საერთოდ ამ ურთიერთობიდან. დროულად იმოქმედეთ თქვენ თუ საერთოდ არ გინდათ, რომ დაკარგოთ ეს პიროვნება. დიახ, დროულად იმოქმედეთ. კი ბატონო. აი დღეზე დარეკეთ, მოიკითხეთ ძალიან თბილად, როგორ ხარ ძვირფასო, ნუ რაღაც აი ესეთი მიდგომით. Და გაქვთ კიდევ შანსი, აბა ვნახოთ, შანსები, რომ დაიბრუნოს თქვენ ეს ადამიანი. კი ბატონო, არის შანსი. Არის შანსი, რომ თქვენ მოატრიალოთ ეს ადამიანი. ეს ურთიერთობა არის აი უნდა განიკურნოს, იცით, ეს ურთიერთობა რაღაც აი ამ სიმძიმეებისაგან და ამ სიმძიმისგან განიკურნება მხოლოდ სითბოდი, მხოლოდ სიყვარულით, დათმობით, მიტევებით და აი ასე. მომგესმით? ეს პირველი ვარიანტი იყო ქალბატონებისთვის. გაითვალისწინეთ ქალბატონებო, ტაროს რჩევა იმისათვის, რომ დაიბრუნოთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის. მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის ვნახოთ. ესე იგი, პირველ ვარიანტში ქალბატონი გამოჩნდა ძალიან ქედმაღალი. Და ცოტა არ იყოს, ცოტა მოიდრიკეთ, ჩემო საყვარელო ქალბატონებო, ჩემო ულამაზესო ქალბატონებო, მოიდრიკეთ ცოტა ქედი, რომ ნუ არ დაკარგოთ პარტნიორი.
იმიტომ არის რაღაცა პერსპექტივები ამ პარტნიორთან ერთად ოჯახის შექმნის, ბიზნესის აწყობის, ერთად ყოფნის, კბილად ყოფნის, რაღაცა პერსპექტივები არის და თქვენი ქედმაღლობით სულ არ დაგარგოთ რო იყვენ კარზე მომდგარი ბედი. Რა შეიძლება მამაკაცებისთვის? Მოდით ნახოთ ახლა როგორ ხედავს მამაკაც ამ ურთიერთობაში, ნახოთ. Ой, ნახეთ. Რა გამოჩნდა? Უცბად დავინახე ეკრანზე. Მამაკაცი ასეთ მდგომარეობაშია. Ძალიან დათრგუნული, სევდაში, აი, ფიქრიანი. Მოდით შევხედოთ. Როგორ ხედავთ თქვენ მამაკაცებო, სალვადორ დალის ტარო, ეხლა მიმდინარე პერიოდში? Თქვენი ფიქრები კარმულ დონეზე წვდება მის გონებას, მის აზრებს. Კარმული ძაფებით ხართ ერთმანეთთან დაკავშირებული, ენერგეტიკულ დონეზე, ენერგოინფორმაციულ დონეზე. Თქვენი ფიქრები არასვენებს მას. მოსვენებას უკარგავთ. Რაღაცნაირად დგას ეს ქალბატონი. Თითქოს გაციებულია, ხო? Თითქოს გაციებულია, მაგრამ აქ ჩანს ფიქრები. Თქვენი ფიქრები აღძრავს მასში ფიქრებს, სურვილს, რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. ნახეთ, ნახეთ თქვენი სევდა ჩანს. თქვენი სევდა ჩანს, თქვენ გეფიქრებათ ამ პიროვნებაზე. აქ არ არის გამორიცხული, რომ მამაკაცი იყოს დაოჯახებული და ფიქრობდეს თავის ოჯახზე, თავის ყოფილ ცოლზე, ან ყოფილ საყვარელზე, რომელთანაც აკავშირებს რაღაცა საერთო ინტერესი. არ არის გამორიცხული, რომ შვილიც აკავშირებდეს, შეიძლება. Მოკლედ, იშლება მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის. სხვადასხვა ვარიანტი უნდა განვიხილოთ ჩვენ ახლა, იმიტომ რომ გამოჩნდა მამაკაცი, რომელსაც აკავშირებს ამ ქალთან რაღაცა ვარიანტები, რაღაცა სიტუაციები. Კი ბატონო, სიტუაცია, რომელიც არის გასანჯანსაღებელი, გამოსასწორებელი. Სიტუაცია, რომელიც საჭიროებს გასუფთავებას ენერგეტიკულ დონეზე. Სიყვარული ყველაფერს გასუფთავებს, ყველანაირ ენერგიას. Ნახეთ თქვენი დარდები ჩანს. Როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, როგორ უშველოთ ამ სიტუაციას, ხედავთ? Თქვენი სურვილი ურთიერთობაში დაბრუნების, ამ ურთიერთობის აღდგენის. Არის კიდევაც პერსპექტივა. Ნახეთ. Ეს სიტუაცია შეიძლება ძალიან ისე მოტრიალდეს სათქვენოდ. Რვიანის კვერთხები. Რვიანის კვერთხების არის სისწრაფე, რაღაცა ჩქარა მოდის თქვენკენ, პერსპექტივა. Და ეს პერსპექტივა უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ განავითარებთ თქვენი გრძნობები. არ უნდა ამას გრძნობებში ჩაკეტვა და რაღაცა, ეს გრძნობები უნდა გამოიტანოთ გარეთ და უნდა მიაცდინოთ თქვენ შაფიქრებო პიროვნებას, რომ მე უშენოდ არ შემიძლია, რომ მე შენთან მინდა დაბრუნება, მე შენს გარდა სხვა არავინ არ არსებობს ჩემთვის. ნახეთ, თქვენი პარტნიორი, თქვენ გელოდებათ. სხვათაშორის, თქვენს პარტნიორს არ გონია, არ არის დარწმუნებული, რომ თქვენ მის მიმართ აი ასეთი განცდები და გრძნობები აქვს. Იმან არ იცის, რომ თქვენ ესეთ გრძნობებში ხართ, ესეთ განცდებში რო ხართ, იმან არ იცის ეს. მან არ იცის, რომ თქვენ ამ განცდებში აი ესეთ მდგომარეობაში იმყოფებით, იცით? ეს უნდა მიაცდინოთ, ეს ინფორმაცია, რამენაირად უნდა დარეკოთ. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობაში ურევია კიდევ ქალბატონის ხელიც. სავარაუდოდ ეს ქალბატონი ერევა ძალიან ისე უხეშად, შეიძლება ისე არ ჩანდეს, მაგრამ ერევა ამ ურთიერთობაში და მას არ მოსწონს ამ ურთიერთობაში, რომ იმყოფება, სავარაუდოდ მისი შვილი. Მე ვფიქრობ, რომ ეს ქალბატონი არის თქვენი შეყვარებულის უფრო დედა, ოჯახის წევრი, რომელიც აი ძალიან უხეშად ერევა ამ ურთიერთობაში. Შეიძლება ითქვას, რომ ეს ურთიერთობა, რომელიც მოიაზრება ძალიან სერიოზულ ურთიერთობად, ათიანის მონეტები ჩანს. Ძალიან სერიოზულ, აი, რუტონ დაოჯახების პირზე იყავით უკვე მისული და აი ამ დროს იმოქმედა აი ამ ქალბატონმა, ნახეთ, აი ამ ქალბატონმა. ამ ქალბატონმა აამუშავა თავისი რაღაცა მავნე, ბოროტი მანქანები. არ ვიცი რა დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე. მე ვფიქრობ, ენერგეტიკულ დონეზე. არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა მაგიაც იყოს გაკეთებული.
მოკლედ თქვენი სურვილი ჩანს და ვნახოთ ახლა შევეკითხოთ პერსპექტივა მიმდინარე წელს თქვენი ერთად ყოფნა მიმდინარე წელს თქვენი ერთად ყოფნა როგორ ჩანს სამართლიანობის არგანი ჩანს აქ სამართლიანობა მოითხოვს რას სამართლიანობა მოითხოვს რომ თქვენ თამამად გადადგათ ნაბიჯი და განუცხადოთ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას თქვენს ჩანაფიქრზე არ უნდა ამას შორიდან თვალთვალი და შორიდან ყურება ფიქრობ გინდა ქალი უნდა მიხვიდე და უნდა დაელაპარაკო ისე სახლში ზომით და საკუთარ თავთან ჩაგეთვით არაფერი არ გამოდის აი ნახეთ ურთიერთობა რომელიც არის სარეაბილიტაციო სარეანიმაციო და ეს არის თქვენი გასაკეთებელი რეაბილიტაცია რეანიმაცია გაცოცხლება საჭირო ამ ურთიერთობის გააცოცხლეთ მერე ოცნება არ უშველის ამას მე ვკითხულობ არგანებს რაც ამოდის ოცნება არ უშველის ამას თქვენი გასაკეთებელი იმისათვის რომ რაღაცა წარმატებას მიაღწიოთ ამ ურთიერთობაში ფორტუნა თქვენს მხარეს არის ფორტუნა თქვენთვის მუშაობს თქვენს ინტერესებზე მუშაობს და როგორი რაღაცა იცით უკან იხევთ და რატომ შიში გდებთ თან თქვენი პარტნიორი დგას როგორც აი ძალიან იმპერატრიცა როგორც ზე ძლიერი ქალი ძალიან გიზიდავთ თასების ისა თასების მეთქი რა ქვია გრძნობების სიუხვე ჩანს აი გრძნობები გადმოდის ღვთისფარველობა აქვს ამ ურთიერთობას ჩანს აქ თქვენი ტრიუმფალური სვლა გამარჯვებული სვლა გადადგით ნაბიჯი აროს მოსწონს თქვენი გრძნობები თქვენი ერთგულება გადადგით ნაბიჯი და დაინახავთ თქვენს აი რა შედეგს მოგიტანთ ეს ნაბიჯი მოდით ნახოთ კარგით შევეკითხოთ რა შედეგს მოგიტანთ ეს ნაბიჯი ნახოთ ჯერ ავიღო ეს იმდენი კარტია მოვიღე და თან მკითხულობდი რა შედეგს მოიტანს მამაკაცებისთვის მეორე ვარიანტი რა შედეგს მოგიტანთ აი ეს ნაბიჯები კონკრეტულ პიროვნებასთან ნაბიჯის გადადგმა რა შედეგს მოგიტანთ ნაბიჯები ეს ურთიერთობა ჩანს განვითარებადი როგორც ასეთი განვითარებადი ეს არ არის შეწყვეტილი ურთიერთობა ეს არ არის ну არის პაუზა მაგრამ თქვენი აი ნახეთ ისევ ამოდის თქვენი პარტნიორი ისევ ამოდის როგორც ძლიერი ქალი როგორც ძალიან მიმზიდველი ქალი მოკლედ თქვენ აი ისევ ფორტუნა ამოვიდა ეს ადამიანი თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება არის თქვენი ბედი ნახეთ მამაკაცებო თქვენი ბედია ეს ქალბატონი უბრალოდ რაღაც გრძელდება რაღაცები უნდა გაირკვეს ამ ურთიერთობაში შეიძლება ითქვას რომ აი ეს პაუზა ეს დაპაუზება რაც არის ახლა ხო თქვენს ურთიერთობაში თქვენ შორის ეს პაუზა გეხმარებათ თქვენ რომ კიდე რაღაცები გაიგოთ მასზე თქვენ ამ პაუზით ამოიცნობთ მის გრძნობებს თქვენს მიმართ თქვენი შეხვედრა ბევრამეს ნათელს მოფენს თქვენი შეხვედრა იქნება არ ვიცი სასწაული მისი სითბო მისი სიყვარული იქნება თქვენთვის ძალიან აი ადვილად შეგრძნებადი ამას თქვენ ადვილად შეიგრძნობთ მის სითბოს მის სიყვარულს რაც წამოვა თქვენკენ ასე რომ ღირს ნაბიჯის გადადგმა ღირს თქვენგან თქვენი მხრიდან აი თქვენი ნაბიჯები თამამად გადადგით ნაბიჯები თამამად იმოქმედეთ თამამად იმიტომ რომ ფორტუნა არის თქვენკენ თქვენს მხარეს აი ესეთი იყო ორ ვარიანტად პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის მეორე ვარიანტი მამაკაცებისთვის აი ესე და გაიშალა ხო გაიშალა სალვადორ დალის ტარო თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით როგორ განვითარდება მოვლენები, როგორ რა განვითარება იქნება თქვენს ურთიერთობას, სამომავლოდ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. თქვენთვის გაშლა სალვადორ დალის ტარო. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599
Huti șvidi șvidi, sami otri sami. Vime ore, huti scrat scram. Huti șvidi șvidi, sami otri sami. Da mi reche, da mi mesige, da ut catro sati, da tu intuisca așa lot taro, tu in savi șechi, tu intuisca tu inuve chartul obit. Ușolot tu inic nebit. Ușualot tu inic nebit, șem githoeli taro stand, da tu inam informații ic nebit capt hilebuli, anu șei arahe buli. Aiese. Dar să vă cegit, hops, oala perse, da, oala perse, mi-i hrept vasu hops. Mina gisurut, jamtul, ba bednire, ba argat, opne, da, tișeț, mi-a dat tiș parvelu, ba conodet. Da, like-et video, arda gavit, stet. Mă mulțumesc, hodramde.